Rachehev, Badri Japaridis, candidatura, ce ne arată, agunișnet, rom, misi perspectiva, Ixemcirda, Sadat, Tapixirda, rom, Nacional, Mudrobam, Kamuatshada, misi Hardecera. Cererti, Sakit Hawiaris, Albat, sa interesul, sa zugadui bistuis, tu romeli ptaucer, Hars, Nacional, Mudrobis, imtorom, ukeașkara, tu vici trom, minimum ori ptar, se bobs, canscoevul poziție, bista, ori ucer, Hars, tu ara, es Sakit Hawia. Eserti, da mere meureți. Une breviarul, შეიძლება პარტიები რაღაცაზე შეთანხმდნენ, მაგრამ ელექტორატი არ შეთანხმდეს. Იმიტომ რომ კეთრად განსხვავებული პოზიციები აქვს ხოლმე პოლიტიკურ პარტიის მხარდამჭერებს. ლელოს მხარდამჭერები ბუნებრივად არ არიან ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერები და პირიქით. Ასევე სხვა პოლიტიკური პარტიები. Აქედან გამომდინარე ბუნებრივია ეს ფორმულა რომ რამდენიმე პარტია შეთანხმდეს ერთ კანდიდატზე, პირდაპირ არ აისახება ხოლმე შედეგებზე. Ამას გარდა მინდა თქვა რომ ნაწილი პოლიტიკური ოპოზიციის ჭკუას მაინც ვერ სწავლობს გამომდინარე იქიდან რომ ნაციონალურ მოძრაობასთან ასოცირებით ძალიან ბევრი წააგეს მათ შორის 2021-ის არჩევნებში და თუ კიდე მსგავსი ტიპის პოლიტიკურ ფორმატს გააგრძელებენ ნუ ბუნებრივია მათი პოლიტიკური მომავალიც ასეთი იქნება. Ucraina este harde cele standarde, au și rebit, ceni poziția are sacmod, natelida, salsaha, scoate șoris, la standarde au și rebitat, are etel, tau prezident Zelenski, da, are etel, magaltan de obispiri smier, ikne madluba, gadahtili, sacratovus, fel de suplevi, sunt hrida. Imbocem în realuba și rațaris, danicim sopliu și de region și Sakartvelom gaaketa maximumi da gaaketebs amis merets Ukrainis khardasacherat sul randomime kveqana arsebobs ara ateulobit aramed randomime kveqana romelmat saparlamento doneze rezolutsiit gamouchada khardacera Ukrainas da ert-erti aris Sakartvelo amavdroulad ara ert-i magaltanobis pirebis mkhridan bunebrivia rom chven khardaceras uchadebdit da gamouchadebt Ukrainis territoriul mtlianobas რა თქმა უნდა, ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების კონსულტაციების საფუძველზე ხდება ის, თუ კიდევ რა ფორმატებში შეიძლება რომ უკრაინის მხარდაჭერა იქნეს გამოცხადებული. Აქედან გამომდინარე, მინდა თქვა რომ მათ შორის ოპოზიციის და საზოგადოების ინფორმირებულობისთვის, რომ უნებრივია რომ ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან, ევროკავშირთან, ნატოსთან ვართ ძალიან მჭიდრო კავშირში და სწორედ მათთან კონსულტაციებით მათ შორის ხდება ის თუ რა ფორმატებში შეიძლება რომ გამოუცხადოთ მხარდაჭერა უკრაინას და მინდა თქვა რომ მათი მხრიდანაც არის მოწონებული ის ფორმატი რა ფორმატში ჩვენ უცხადებთ მხარდაჭერას უკრაინას. Მე მგონი ეს არის არასწორი. Ესე კიდევ ერთხელ ოპონენტები ჩვენ რას მოგვიწოდებენ ეს ძალიან კარგად დავინახეთ უახლოესი წლების განმავლობაში, იმიტომ რომ არც ერთი მათი მოწოდება არამხოლოდ არა რელევანტური იყო, არამედ არც იქნა მოწონებული ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან. მათი მოწოდება არ ემსახურება იმას, თუ რა არის საქართველოს სახელმწიფო ინტერესები. Მე არაერთხელ აღვნიშნე საერთაშორისო რომ ნებისმიერი ევროპული სახელმწიფოს პოლიტიკა თუ დავაკვირდებით არის ის, რომ რა თქმა უნდა იყოს მხარდაჭერა უკრაინის და ზოგადად დემოკრატიის, მაგრამ პირველ რიგში ამოდიან თავიანთი სახელმწიფოს ინტერესებიდან. Rad სამწუხაროდ ჩვენი ოპოზიციის დღის წესრიგში არის ნაკლებად. Ნებისმიერი ასეთი განცხადებების დროს არ ჩანს იქ რომ პირველ რიგში რა არის საქართველოს სახელმწიფო ინტერესები. Აქედან გამომდინარე ვამბობ რომ ნებისმიერი ფორმატი რაც იყო ან რაც იქნება ბუნებრივია რომ განხილული იქნება ჩვენ ქვეყანაში პირველ რიგში იქიდან გამომდინარე თუ რა არის ჩვენი ქვეყნისთვის სახელმწიფო ინტერესი და რა თქმა უნდა მე ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების კონსულტაციების საფუძველზე იქნება ეს ფარდაჭერა რაც არის აუცილებელი უკრაინისთვის. არ მიმაჩნია სერიოზულად ოპონენტების ეს განცხადება. ეგ არ მითხარ როგორც. აბა ვისი კითხვა? მამუკა ფაზარა განცხადება და მითხარ. კითხვა ვისე კითხვა? თქვენი? თქვენი
Tu, sărte șorizo, ce în partenerie cu Rogori, constatați că ești nebada, ce în ipernis interese, Rogori, ești nebada, am șim tovașip. Sva nebismieri, formati, sadac, șeizlebaru, arihos, da sa șobi, ce în monatele oba, bunebrive, ce în sărte șorizo, partenerie cu am consultații, gaudivata. Ida e odhalim eure. Ratma unda, im maștabebši, da, maștabebiți, gaudacinia, sakartolos, im maștabebi, da, gaudinare, da, im resursi, da, gaudinare, ce în hardacere, ucraine, scovotus, conda, da, ekneba. Nu, sam tuharod, vator, mamuka, hazaradzim, Tavis partia s-a zgaucat, GRS a avut, gata satanie, gulismo, pimasrom, GRS-ie biga anula, ritați gamurița, misi mandatii zato, ușem troași, șef seba parlamentului, da, dadga, sakitri, sam suharu, dadga, da, ucena, tviton sakitri, Tavis partia s-a finanțat, șef seba, dacă au șirit timp turnul, aravin, aradzalid, masrom, GRS-ie biga anula, șef biga anula, bina, da, mere meures, Tavis, nebi, da, eto, bina, parlament. Aez, ori, gare moi baris, sustadis. Romis gamut ce am probleme cu ea partia Leloda. Răcea e bine, națiunea muzeovastan. Tânăm şom lobas. Câte vreți să vimeu re? Rom. Ver muacherca Lelomis. Rom damu câte beli nişia politicuri da e cira să zuga doi băşi da. Amit rom. Echat stilo bende. Atom gat amacat muac. Tauiro națiunea muzeova. Mat partii is candidat. Măcar sucers. Pune brivia rom. Auzeblat, ikneba negativuri politicuri dividende bi am partii. Tu arda, ce n-am fost nahal cu ahloes momovaș. Gereti, ide vertical minda. Ide vertical minda, ga uimeu rurum. Romel, ptazia, saubari, est, nu da, concret, național, mozrobaș, iar în kvetrat, ganskoebuli poziție bi, ce izleba, maciolis, baton, badri, japaritis, candidaturis, mimertis. Detalurat, getput, tauci domare pactiuri, da, mere pictiuri. Auega, s-a bucurat de finanțele voastre, pa alta s-a activat. Ah, am asmenit. Ai, nachet, S-aris, Nateli Magaliti, Misa, Rom, Chueni, consultație, Machoris, ai tot ce este partidul Eptanda, Chueni, oponente Eptanda, Sakartvelos, Parlamentul. Emsa Hurebota, Sore Dimas, Ramdeni, Metfeși, Aramucini, Lubnin, am situația și da situația și Sarian Dres. Ho, Nateli, azi, mi-ar arătat că Rom, Mouz, Odebdit, Rom, Gereti, Șemusul, Lubnin, Parlamentul, mere meoreț, Arga, Enul, Lubinat, Siebi, Mitoro, S-ari, Hoșorzgatului, politicul istoric în ABG, magram este Samtuharod Gaaketes. Amișiem dgo Samtuharod Lelos Seakit Hoda, Misma Taujdemare, Twiton Dacera, Ganshadeba, Sakutari Nebit, Ritac, Riskis Pesh Daakena, Bunebrivia, Icodaman, Eskanoni, Espartia Daakena, Riskis Pesh, Tapina Sebastian, Takaușire. Akidan Gaum Dinare, Kidevul Tovimur, Pesari, Nateli Magaliti, Misa, Rom, Chuen Shors Vihetevit, Politicurat, Machoris, Momentebul Pascus Gevlovis, Parglepsi, opoziții, Nacvla Dacquax, consultație, Sarte Shoris, Partiul Tanda, opoziția asta, Maram Samtuharod, Nacvla opoziții, Aher Hepstrom, Arațina, Sori, Guniurul Gadac Potileba Mihos, Maram Nacvla, Amas, Vera Herhepsta, Emoțiul Gadac Potileba, Revolu Benda. Am emoții urgadați cu tine, bebe, rașe de gam de midian, e super ce în domeniu. Chiar dacă nu am reușit să ne scadă baza midiară, chit hot, romeli, sambo, am ismene etic, da? Thank you.
Nu, s-a interesat visarii, s-a făcut în Rusia opoziționare, bis interes, asta e tocmai tu plebe, bis interes de vite, ertis, cu unda tocmai rom, asta e un spre anaș, canon de plebe, da, uțebebi, romlebit, i revel, gada, scotele, bas, imasem dacă aș fi revit, sakartulus, sahemci poși, sakartulus interese vidan gaun dinare, hasfusua, sakartulus interese vidan gaun dinare, misi, usapt hoe vidan gaun dinare, romeli, mokala, kishemo ușon, da, romeli ara. Tu თქვენ გაქვთ ინტერესი რომ რატო მოხდა ამა თუ პიროვნების შემოშვებაზე უარი თქვენ შეგიძლიათ მოითხოვოთ დოკუმენტები და ამას იმ ფარგლებში რა ფარგლებშიც კანონმდებლობა აძლევს საშუალებას ამ უწყებას თქვენ აუცილებლად მიიღებთ სხვა შემთხვევაში ბუნებრივია კიდევ ერთხელ ვიმეორებ რომ საქართველოს სახელმწიფო ინტერესები რასაც მოითხოვს იმ გადაწყვეტილებას მიიღებს საქართველოს შესაბამისი უწყებები აქედან გამომდინარე თქვენ და არც მე მათ შორის შეიძლება არ ვკლობდე ისეთ ტიპის ინფორმაციას მათ შორის რეგიონში არსებული უსაფრთხოების მიმართულებით რომელიც მოითხოვდეს ისეთ ტიპის გადაწყვეტილებას როგორც მაგალითად ეხლა თქვენ დაასახელეთ რომელიმე პირის შემოშვება არ შემოშვებასთან დაკავშირებით კალენდარის შემოწადებაზე მინდა მკითხოთ რომელიც ამბობს რომ კარგი იქნებოდა რომ მისი არჩევა მომხდარიყო მრავალწლიანი უფლება არის ვერ გეტყვიდა არ ვიცი არსებობს თუ არა და არ ვიცი მეტყვი Nu, mie naklebat mă interesează am adamienis azri, în fonze, dar mie îngonit cu ence naklebat unda ga interesează, tim adamienis azri, romelic arșe mă ușuiesc, imi astan șederebit. Videre ce ni sahemțipo usaptrobis interese bi aris. Tu, tu, en, met, uitru, sahemțipo usaptrobis interese bi ari cu ac problema da isi arșe mă ușuiesc, am ismere și elibă în adamienis, mă să zrebi dam interese. Mieți dat cu enț, mie îngonit orive, ce en, ertiți o trebuie cu ce enț, cum pas. Meți dat cu enți orive, sahemțipo usaptrobis interese bi aris. Tu, tu, en, met, uitru, ჩვენი ქვეყნის ინტერესები. Მე მგონია რომ ასე ვფიქრობთ ორივე, მეც და თქვენც და თუ ასე ვფიქრობთ, მაშინ ბუნებრივია რომ თქვენი კითხვა პირველ რიგში უნდა იყოს ის რომ ხომ არ ირღვეოდა მართლა საქართველოს სახელმწიფო ინტერესები. ინტერესები. Ამით რომ დაინტერესდებით და მიიღებთ მტკიცებულებას რომ ესეც არ იყო, მაშინ შეიძლება დაინტერესდეთ თქვენც და მეც აი ამ ადამიანის პოზიციით. სხვა შემთხვევაში არ მაინტერესებს იმ ადამიანის პოზიციები. Ei bătut. Da, Cescos ჭირდება მისი განვითარებისთვის და დამოუკიდებლობის ხარჯების ამაღლებისთვის ჭირდება. Ei bătut. Ასეთი ხელმძღვანელია მრავალწლიანი უპირატესობის მოდის ვადით არჩეულია. Ჩვენ გვაქვს დაახლოებით მსგავსი პოზიცია ქვეყნის ბოლოპერიოდში ქართული ეთნების გუნდსაც გამოთქმული. Ახლა როგორია საბოლოო ჯამში თქვენი პოზიცია? Აპირებთ კანონისმებას თუ აპირებთ მომავალში ისეთი კანდიდატი შეთავაზოთ გავთვლით პარლამენტს, რომელიც იქნება კონსენსუსი სუბიექტ საბოლოო. Ჩვენ ამ საკითხთან დაკავშირებით არაერთხელ აღვნიშნეთ სამწუხაროდ opoziției ar aghmuște în raudenul pe opoziționer parlament de serviciu, romlebic, kada abidjebne, pentru partidul interesef, stăm, harz da ucerden, calendarișul, simitorul, mis mimat, practicul, dar ar se pus arana erișenișuna, cu enisitul, e colegul sacte comitet, e sagerul ganhilua, maciori s-ar să opoziției scuita. Garda imisa, promis mușeob, da centralul s-ar cerne comisie. Și aia este ususuri, arastori, argumente ar se văd opoziției spunând mi-ți n-am de dat. Dacă te-am gândit nare, bune privia, dat cu unul, ce în poziția are strom, argi ich neboda rom, opoziția mieța, m-am candidat istuis de aur, mi-am samit arceul, o tumța, nu tu e s-ar bohteba, mașina am șut cu așa, ce în bogul tău, mi-u cu atim realubas, rar realubas, ar se văd, am să agitam de roșii. Ara, am etapze. Ce robit? Ara, am etapze. Candidatii și etapze, băsând dacă au și robit, n-au dulat pe represul de getuit, imitorul. Am etapze, este adameni, am atelips, im gamuțul, evis, pasul hepsat, ar se boc, centrul să facem comisia și analistul le băsând dacă au și robit, am etapze, ce n-ar anaeri, am și tu eva și consultație, iar la gop și etapze, băsând dacă au și robit. Era și la șoșe ucraineste. Ucraina, call centre. A, call centre, vii. A. Un cen. A? Hoda, mă rog, cine o să ne vezi la șoșe. Imaze Magalia, vezi la șoșe. Rați e heba. Rați.
Rom ac imușaves, ertobliuat, macioris, Germania s-a cartul, și s-a bămis mai multe dulma, dacă ide pe ulis cu amii martulebit, ignegați euli mușaoba, da, și s-a bămis, dacă nu cine lic, nici s-a zis, da, așa ulubi, dar s-a risa ubal. Race e heba, mizezeps, acat are etche la vinișna, isrom, samtuharot, hdeboda, da, pinaseba, utfoetidan, macioris, patonic, ezerașul, sunt mahridan, უკანონოდ აღებული თანხებისა, რომელიც აქედან წაიღო და რომელსაც უკვე საჯარო თავად ნაციონალური მოძრაობა და მისი ლიდერები აღიარებენ, ეს კარგი ერთის ხვი, იმიტომ რომ ჩვენ წლებია ვამბობთ, რომ ამ ადამიანს უკანონოდ ხონდა გატანილი თანხები და იქიდან აფინანსებდა სხვა სხვა პროცესებს და ეხლა უკვე ნაც მოძრაობაში ამას ღია დადასტურებენ, ეს აღარ გვაქვს სამტკიცებელი, აქედან გამომდინარე ბუნებრივია სტილი ამ ნაციონალური მოძრაობის არ შეცვლილა და არა მხოლოდ კონცენტრებთან დაკავშირებით, არამედ დარწმუნებული ვარ ბევრ სხვა არასწორ მიმართულებასთან დაკავშირებით ექნება მათ ურთიერთობა და ამას შესაბამის უწყებები და გამოძიება აუცილებლად დაადგენს. კი, ეხა შენ და მერე მარიამი და ვсё. ნინო და მარიამი და დავამთავრებთ. Საზოგადოებას უნდა აუხსნათ კარგად. Კოლცენტრების არსებობა, არარსებობის შესახებ, ვინ იცოდა და ვინ არ იცოდა, ეს პასუხები გაეცემა გამოძიების შემდგომ ყველა იმ ადამიანს, ვინც დაინტერესდება. Რა შეეხება ბატონ გრიგოლ ილუაშვილს, ის საკმაოდ კარგად, პროფესიულად და ეფექტურად უძღვება სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს. Მე მინდა გითხრათ, რომ არ არსებულა არც ერთი საკითხი, რომელთან დაკავშირებითაც მას ამომწურავად არ გაეცეს პასუხი. Როგორც უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელს, რა თქმა უნდა, იმ კანონმდებლობის ფარგლებში სადამდეც მას აქვს უფლებამოსილება, რომ საჯაროდ განაცხადოს ესა თუ ის ინფორმაცია და აქედან გამომდინარე დარწმუნებული ვარ, რომ ამ საკითხთან დაკავშირებითაც იქნება ის საჯარო განცხადებები, რაც გასცემს პასუხს, თუ კი არსებობს ამ ტიპის ინტერესები. Კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ნებისმიერ ტიპის დანაშაული, შესაძლო დანაშაული ბუნებრივია, რომ გამოძიებული იქნება შესაბამისი უწყებების მხრიდან. Და თუ თქვენ გაქვთ რაიმე კონკრეტულ პროცესებთან დაკავშირებით პრობლემა, ანუ თვლით, რომ არასწორი იყო ეს პროცესი, უნდა მიმართოთ შესაბამის უწყებას და აქედან გამომდინარე მიიღებთ დარწმუნებული ვარ ამომწურავ პასუხს. სპორტის ფედერაციებთან დაკავშირებით არამ აქვს არანაირი ინფორმაცია, ვერ გეტყვით. ამას თქვენ მეუბნებით და არა მაქვს ინფორმაცია. არიან ჩართული ასე. Თქვენი კითხვა უნდა მივიღო მტკიცებულება? Ура. Арвин, არ მაქვს ინფორმაცია. Კარგი, ერთი და დიახ, ერთ-ერთი მაღალ ჩინოსანი გახდათ კეზერაშვილი და შეგიძლიათ მიმართოთ მათ კითხვა. ბატონო, მე მინდა გითხოთ ასეთი რამ. ჯანსაღი ცხოვრების წესის პროპაგანდის ვაფესტები და კანონმდებლობა ამ ხარეთ როგორი? დიდი, მე 8 საათზე. ბატონო, ამ კანონმდებლობა როგორი გქოს მაინც? გავდივარ. მიშა, ბატონო. Და არ ვიცი ხმ, მე მიშა პაველაშვილს კითხე და ის მოწებს. მაგრამ არ გულისხმობ ხოლმე. აი და მოიტანე ხო ეს. მე გულისხმობ ნარკოტიკული მიმართულების, სადაც მოხმარების აი ლეგალიზაციის ანკეტის კონტროლი როგორია და ამ პროკა შეიძლება ეს ბატონო. ბატონო. გავიდე. გავიდე. საერთოდ სხვა სფეროა და იმიტომ ახლა არ ვიცი. მე მისულ დამოკიდებიდან აღძალები თავის სპორტის და შესაძლოა თქვენ ერთად ვარ ეს, მაგრამ ნუ ამაზე მოკლედ შემიძლია გითხრათ ის, რომ ჩვენ გვაქვს პოლიტიკა იმასთან დაკავშირებით, რომ ჯანსაღი ცხოვრების წესი უნდა იყოს პოპულარული ქვეყანაში, ამისთვის სპორტის კომიტეტი შესაბამისი სამთავრობო დაწესებულება აკეთებს ყველაფერს, მათ შორის ჩვენ რეგიონებში შეძლებისდაგვარად ჩავდივართ, ახალგაზრდებთან გვაქვს არა მხოლოდ ზეპირი საუბარი, არამედ უშუალოდ რაღაც ღონისძიებებს ვაორგანიზებთ და აქედან გამომდინარე პოპულარიზაციას ვუწევთ ჯანსაღი ცხოვრების წესს. Ну, დანარჩენი აქ შესაბამის დარგობრივი კომიტეტი უფრო უკეთეს კომენტარს გააკეთებს. მათ შორის ბუნებრივია, რომ ნარკო
narcoticul nuterebis, mohmarebis, satina, propagandat, ședis, ciansarit, horebis, esis popularizație. Și dat cu unda, este etiti, tauri din martuleba, da, am asa ce înzalea din cura trebuie să facă. Dacă mă gândesc cine e găzduit, mă gândesc mai vătare la gudecstă parerii. Maștabit, dacă așteptis maștabit, beu organizează, așa gazdebși. Uzat organizează, adică dobriu, chiar însu plebis chartul obit, sădat, așa gazdebta netat, ce în găzduiuart, cu așa gazdebta organizează, bide amândurul te-ți arii și să gîți câțiva interese. Narcodamon care debule, adam e nebis, asupraț, dachmare bis, uite că așa eleva găcetez, dar prevențiul organizează, bide așa eleva găcetez rom. Adamiani, Aricos, Argahte, Șemplom, Narco, da, mă gândesc. Am imatul, ce mi-l este. Bună vreme, rom, rusetis politica arițuleba, istilops, coela cu hanași, ca cu un tipis provocație, ați armoz, da, mișem, bună vreme, tam este interesul de aici, cum a copilos. Nu, am etapam de ce în vizit rom, ucrainis, care nu s-o pleba, s-a cunoscut goniv rula dicțeva, da, maximul od stilops rom, arana e provocație, s-a mai gost, am as, coela hedau super, da, bună vreme, rom, es hardacera, s-a teșorit, s-a mai ciorit, în chatul obit ucrainis. Mimat gagrzel deba, machoris, provocații, tauida naționalis mizmi. NATO stă în ce învăț, dar am citit rău, tu ești baga. Ce însă, rotis, rogur, movit hot. NATO schimbătorul băstăm, gărtienii băstăm dacă au șirebit, am să cîți spune priviarom, ce anii săgare omi martule băcuri lepta, NATO schimbătorul băstăm, scade băt, am azi moți mobsrom, să cartolusan, ma tăc dalem cîdro au șirita, principii, tăuse bădia cu elai resursi, să cartoloși la cei lebaro NATO și gătire băstăm dacă au șirebit, tico săciro, magram, spune priviarom, gădat spătile băgărtienii băstăm dacă au șirebit, damu cîte bulia cu elai, cel să cîți poze, romelit ședis NATO și. Ai, mere, eu nu mi-am rog. Aș fi izleba, aș fi așa. Da, nu mi-am rog. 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 Mă gândesc, e gata, am așa ceva, am așa ceva. Zalie, mișto, e gata, am așa ceva, am așa ceva, am așa ceva, am așa ceva, am Is arasori nabiji scadat gma, dar premierul Gaharim Gargeta, etic listinda, am din ele, etic, un neprivior, hamaze, pite zetmeti comentarii, iar mi-o cine este orat, e sa zgodil în gurgă. Gargeta inahatu, ramizan semța cu revuta, imșem cu așa, misi, gadat gma. Helmeuri comentarii, am asta de ca și revit, aram gonir, sa zgodil, sunt psihos, sa interesul, imi dobro, misi, imi șem drum, și nedismieri, nabiji, ok, adastul revda, imas. Rom s-a întocmit mizani, am gătit comisia, i-a cu ara Israel scanatscada s-a jerot, ara medisrom pirikit, momcutari po, ați escalatia cu epanesci. Aici ne gândim din nou, ne privim rom, meti comentarii am să te coșire, bicijerul bicijerul, coșin tocmai, armi coșinul gău